გამარჯობა მეგობრებო, ეხლა უნდა განვახოთ ჩემი მორიგი შენაძენი. განვახოთ რა არის? მიხვდებით. აი. ესე გაგაფერთა. აი მე, ანუ ფერი მომეწონა ძალიან და აი რო დავინახე, მინდა ყიდა თან ფასდაკლებაში იყო. და მეთქი ვიყიდით და თან ძალიან დიდ ეს არის. ანუ ძალიან მომწონს. და ხო ეს ღირდა იდეაში 29 ლარი ფასდაკლებით 17 უწევდა, მაგრამ კიდე ფასდაკლება გქონია და 15 ღირდა. ან 13, არ ვიცი. და ძალიან მომეწონა, ხა ამას მოვაყოლებ ჩემი დანარჩენ ჩემს დანარჩენ შარფებსაც. ბოჭით. ხო და ესეთი მაქვს ერთი ყავისფერი, თვითონ ამ ხელა რა ოდნავ პატარა არის. ესე, მაგრამ ჩემს დაქალს აქვს წაღებული და როდის მოვიტანს არ ვიცი. ამიტომ ეხლა სხვებს განხებთ. დავიწყოთ ჩემი საყვარელი შარფით, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი ფერია. ძალიან მიყვარს. ცოტა პატარა, აი ასეთი მაქვს ყავისფერი ზუსტად. Yes, მეგობრებო, ესეთი. აუ ძალიან ლამაზია ესეც. ძალიან მომწონს და ზოგადად აი არ ვიცი, ზავგიჟდები შარფებზე. შემდეგი არის მეგობრებო, ეს წითელი შარფი, რომელიც ასევე ძალიან დიდია. ეს ვიყიდე კოტონში, მგონი. მაგრამ ხარისხი ძიად არ მომწონს. მაგრამ დიდია. წითელი ისე რა მიხდა, მაგრამ ოკ, ეს კარგია. ძალიან ლამაზია. კიდევ გვაქვს ეს თეთრი შარფი, რომელიც გაუბედურებულია, პირდაპირ ნიშნავთ, ახლა ვიდეოში არ ჩანს, თორე რეალში ვერ ვიკეთებ ხოლმე, იმიტომ რომ მართლა გაუბედურებულია და ძალიან ეს პატარა არის. ისინი დიდებია ეს ცოტა რა. ხო. მაგრამ მეც ყარეთი. ახლა განახებთ კლეჩატებს. ეს არის ერთი, რომელიც ასევე მომწონს ძალიან, იმიტომ რომ ეს ვარდისფერია. ეს სხვანაირი ვარდისფერია ყავისფერში. ია, ეს კოტონში ვიყიდე. მაგრამ ეს, ანუ რა იცით, არ მომწონს, იმიტომ რომ აი ვერ ავხსნი, უბრალოდ სახეზე არ მიხდება. აი ეს თვითონ ეს ფერი, აი ეს რა ფერიც არის, სახეზე არ მიხდება და არ ვიცი როგორ ავხსნა. თან ეს ორი ერთად რო არის, როგორც ჩანს, ისე არ მიხდება, რომ აუთფიტს ეს რომ მიკეთია, უბრალოდ ცუდად ვარ და არ ვარგა. მაგრამ მაინც კარგი შარფია. აუ გაგაკურებთ და ესეც ჩემი საყვარელი შარფი, იმიტომ რომ ცისფერი და ყავისფერი, ანუ ყავისფერი მიყვარს, ცისფერი მიყვარს, ვარდისფერი მიყვარს. მუქილური, აი ყველაფერი მიყვარს ჩემი აზრით. აუ ეს ძალიან მართლა ძალიან ლამაზია. ოკეი, ეს მომწონს. ეს ვიყიდე ჰუმანაში. 9 ლარად ხელშობს. ეს ძალიან მომწონს, ოღონდ ეს ცოტა შავს, ესე ამდენად რო არ ქონდეს ფერი გადაცვლილი, უფრო კარგი იქნება. მაგრამ ეს ძალიან კარგია. მოხდება ჩემს აუთფიტებს. კიდევ გვაქვს ესეთი შარფი, რომელიც იმათ შედარებით თხელია, მაგრამ მაინც ძალიან საყვარელია. ან ნახეთ. აი. არა, მოც სხვანაირად ვიკეთებ ხოლმე. მაგრამ ხო ეს, აი ეს ფერი სახეზე მიხდებოდა, ის ახლა არ მიხდებოდა. ხო შეხედეთ. პროსტა არ ვარ გიჟი, ვერ ვამტკიცებ. უბრალოდ ვერ ვამტკიცებ. ეს შარფი ვიყიდე შარშან მეგაჰენში და არავი არ ალბათ ერთხელ ან ორჯერ მეკეთე, იმიტომ რომ აი ესე გასაკეთებელია, თავზე ვერ წამოიფარდო, მიყვარს თავზე რომ მოფარია ხოლმე შარფები. მაგრამ ძალიან საყვარელია ესეც. თან ფერი ვერ დავაჯინე რა ესეთ ფერებში რომ გავიდეს და ალბათ მაგით. ეს შარფი ვიყიდე, იმიტომ ვიყიდე რომ ღირდა 3 ლარი. და თან იმიტომ რომ ესეთ ფერს ჩემთან მქონდა და ესე გადასაკიდებელი და აი ძალიან ქულ იყო რა. და ეხლა რამდენი ხანია ესე არ ვიკეთებია, ესე ძალიან საყვარელობაა. და არ ვიკეთებ. და არ ვიკეთებ. მაგრამ ხო ამას არ აქვს გადმოსაფერებული და ალბათ მართლა მაგიტომ არ ვიკეთებ. ახლა ნახეთ აი ამათ. აქ რა მაქვს ჩამოკიდებული. ესე იგი, ეს ვიყიდე რამდენიმე კვირის წინ, არა, ერთი კვირის წინ ალბათ. რომ აი ჯინსი წამინით, რაღაც ჯინსის რაღაც ძალიან ქულ ხარ. აი მაგიტა რა. თორე ძალიან პატარა და ძალიან თხელია, მაგრამ იდეაში 3 ლარი ღირდა. ეს ვიყიდე, იმიტომ რომ არის აი ძალიან საყვარლობა, ძალიან ვაიმე. აი უფრო ისეთი რომ აი როდის გაიკეთებდი ამ შარფს. რატო ვიყიდე ეს შარფი? მაგრამ ეგრე ცუდი არა, ეხლა აქ კარგად ჩანს, მაგრამ ეგეთი არა, კი არა, მაგრამ როდის უნდა გავიკეთო უბრალოდ. ასე გვაქვს მუქი წითელი, რომელიც ისევე ძალიან ქულ არის. აუ ძალიან მომწონს ეს შარფები. ეხლა ვფიქრობ რატომ არ ვიკეთებ? რატომ არ ვიკეთებ? არ ვიცი. რაც გავიკეთებ ხოლმე ეს ცოტა კარგი ამბები იქნება, იმიტომ რომ ასე ციონებში და წამოვიფარო. ეს ძალიან ქულ. ოკეი, მომწონს. შავი შარფი არ მქონდა, ვიპოვე სახლში და მეთქი მინდა თქო, მაგრამ ეს რაღაც ზედ არ მომწონს, მაგრამ იყოს. რატომაც არა? ეს არის ხახო ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ წარმოვიდგინეთ. რამე აი ჯინსზე და რაღაც ძალიან ისეთ აუთფიტზე. აი ძალიან ისეთზე. ო, ძალიან სიყვარულია. ფიქრებ, ძალიან მომწონს. მაგრამ ჯერ ვერ დავამღამე, როდის უნდა გავიკეთო, მაგრამ გავიკეთებ. გამოვიწერე თემუდან ადრე და ასეთი ნამდვილად არ მეგონა, მაგრამ მკეთებია, მინდა ვთქვა რომ და რა ცოტა ძალიან პატარა მგონი, მაგრამ არა უშავს. და კიდევ გვაქვს ერთი თეთრი შარფი, რომელზეც ჩემი მასწავლებელი დღემდე დამცინის, იმიტომ რომ ხო. და არის რაღაც ძალიან პატარა. და ინგლისურის მასწავლთან რამდენი ვარ და რაღაცა იმაბოს იხსენებს, აი ძალიან თხლად მეცვარა, აი ესე წარმომიდეს და ძალიან ისე იყო გარე. რომ მოვედი, მასწავლელი მეკითხება, შენ არ გცივაო, ეხა მასე თლად რო ხარო და რა ის თლად რო მასწავლელს შარფი მიკეთია თქო. აი ეს შარფი მეკეთა თურმე თავს ხარ წვიმაში და თოვლში. და მაგის მერე ალბათ უკვე ვისწავლე იმ ხელა შარფები, მაგიტომ ვიყიდე. და ეხა ეს მაგიტომ ვკეთები, მაგრამ ეს ძალიან მომწონს. და მგონი ძალიან ბევრს ვლაპარაკობ. ეს ხო სულ. ნახვამდის.